მეგობრებო, გამარჯობა. დღეს ჩვენ ვთამაშობთ Roblox. ამ თამაშს ქვია Escape the Carnival of Terror Obby. მალე მივხვდებით ყველაფერს და ვთამაშობთ გელაჯანთან ერთად. გამარჯობა მეგობრებო, წესით ყველას უნდა გეცოდნოდე. გელაჯანი არავინ არ ცნობილი უნდა იყოს ეს თამაში და ყველას უნდა გეცოდინებოდეთ. გეცოდნოდეთ რა. ხო, სამწუხაროდ car parking-ზე ვიდეოებს აღარ ვდებ და დიდი ხნის შემდეგ ისე უნდა დავდო ვიდეო რა, კაი ხანი კი არა, რაც არ დამიდია, ერთი თვე იქნება. აი ნიკოლა, მოდი ბევრი მალე მივხვდებით. ბევრი აღარ ვილაპარაკოთ და დავიწყოთ, ხო პირდაპირ. რა ხდება ამ თამაშში? დავაი, წამო. ობი არის რა, რაღაც პარკური. დავხურავთ. ნახე რა საშია თავიდანვე. როგორც დავაკვირდი თამაშს ჯოკერებზეა. აი ეს ჩექპოინტი რატო დამეწერა? ვა! ფუ წავაგე ძმა. აი რა ნუბი ხარ? კაი არა, ჩექპოინტი ხომ აქ რა? ჩექპოინტი ნიშნავს, ანუ სადაც მიხვალ და დაგეწერება ის ჩექპოინტი, რომ მან დაგაბრუნებს რა, ისევ თუ წააგე. აი მართლა ნუბი ხარ რა, ნიკოლა. ნუბი შენ ხარ. ხო, ბუშტი ძმა. ეს რა, მახინ ჯოკერზეა? მახენ ჯოკერი, ხო. რა ვაი, აქ ისინია მილები. აბა მახენჯი ჯოკერი, ესე რა კაცია. აუ რა ხმაა ნახე ბუშტების ძმა. გელაჯან გადახვედი შენ უკვე? კი. ისე ნუბი ხარ შენ ვერას ვეღარ მოხარ მგონი. ე ნუბი შენ ხარ ძმა. შენ ნუბ. წამა წამა ეს არ უნდა შეგვეხო ცეცხლია თუ რაღაც. ცეცხლი რაღაც ბალონია. აგერ ჩემი სკინი. ოხ. ნელა ძმა როგორ გაიარე? აა შენთან სხვანაირად ჩანს ცოტა. ჩექპოინტს დამეწერა, ნუ აქ თუ წავაგე ისევ აქ დამბრუნებს რა. აუ, ერთი რამეა, რომელიც ვერავინ ვერ აკეთებს და მარტო მე ვაკეთებ ძალიან მაგრა. აი, რომელს ამ ხელებს, ამას ვინ არ გააკეთებს. არა, ხელებს არა. ოხ შენ. აი ის რო არის, ასასვლელი რო არის. რაღაცებს რომ მე არ ვიცი ძმა ეს თამაში, შენ რა გითამაშია? ძალიან ცნობილი თამაშია, არ იცი? აუ, პირველად ვთამაშობ. მე არა. აი ამას ვაკეთებ ძალიან იდეალურად, ნიკოლა. აჰა, აბა ავიდეთ. აქ უნდა ახვიდე? ოხ შენ ჩავარდი. გაგასწრებ, გაგასწრებ. წავედით, წავედით. აქ უნდა ახვიდე აშკარად. აუ, ჩემი. მე უკვე ავედი. ახვედი? კი. მაგარი თამაშია, რავი, ჯერჯერობით მომწონს. აუ, ნიკოლა, წინ ისეთები ველოდები. შენ რავი, მოგიგია? ანუ დაგიხურავს? აი 1300 ჯერ, აი, რავი, ძალიან. აუ, ვინც იცის, ანუ კომპიუტერში რა უნდა გადმოიწერო, რომ ჩაიწეროს და გადაიღო, ანუ რავი. კომპიუტერში მინდა რომ ვიდეოებიც გადავიღო, იქ ვითამაშო თან და რავი, თუ იცით მითხარით რა, ანუ. იქაც იქ რეკორდერი უნდა გადმოვიწერო, ანუ ეხა რითიც ვიწერ ხმას და ვიღებ თუ რავი, რა უნდა ვქნა. აუ, ეს რა ის არის, წვრილი ისა რა, ცოტა. აუ, გადმოდი ძმა, აუ, მე მივდივარ რა. გადი, დავალდებულებას არა ვაქვს. ვარ, ვარ. ეს გაიღება? ოპა, აი ჩექპოინტი და აუ, ნიკოლა, გამო. ამის გადა. ამის გადა თუ გამის გადა. ნიკოლა, ნიკოლა. წავი, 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 წავი. გელაჯანი, გელაჯანი, გელაჯანი მაგარი სახელია, ხო? აუ, ტიპსთან გელაჯანი აწერია ჩემ. ხო, აბა ეგ ქვია. გო წავიხარ ახლა? ერთ წამ, ერთ წამ, რაო? ერთ წამ, ერთ წამ. ეხა მაინც I can hear a clown. ანუ კაროჩე, ვეღარ წავიკიდე. გამოგვეკიდოს რა. ეხა უნდა გამოგვეკიდოს კლოუნი. ნახე. აა და აი მე შმაკის ბორბალზე უნდა ავიდე. ვახ, ჩემი! აა ხო და იმან როგორც დაწერა ეშმაკის ბორბალზე უნდა დავჯდეთ, მაგრამ როგორ? მოდი, მოდი, ამოდი. აუ რა. ინგლისური უნდა იცოდე რა ამ თამაშში. ნიკოლა, ერთად არ უნდა ვიყოთ, თორე იკანკალებს. ვა, სხვაგან გადადი მერე. ხომ არა, ვეღარ გადახვალ, კი, ვიცი, გადასვლა. ჩავარდი. ო არა. ო, გადარჩი. გადარჩი? კი. შენ რა? აუ, ეხა როდის ქვემოთ შევალთ და რაღაც. ეს უმაღლა ვარ ძმა, რა მაგარია. კლოუნი. აა, ეხა ვარ უმაღლა. აქ უნდა გადავხტე, ხო? კი, კი, მაგრამ დაველოდე. თვითონ გამაჩნდა. დაველოდე. ბარო გელაჯა. აუ, კლოუნს რა ხელა დავიკოპა. აი, აქ არას არ წამიგია, იცი, აი. ასრიალებს ცოტა. ასრიალებს არის. გადმოდი და რაღაცა ატრაქციონია აქ, რომელიც ოუ, რა მაღლა ვარ ძმა, აქედან თუ ჩავარდი იმენ. ვაიმე! ნუ ვა, აი ჩექპოინტი რისთვისაა მეგობრებო საჭირო. ჩექპოინტები რო არ ამეღო, ხო, ახლიდან დამაწყებინებდა. თავისი გიებს. ბუშტებზე ნახეთ რა მაღლა ვარ, რა ლამაზია ხო. ჩექპოინტებს თავისი გიებს. აუ, ძმა, რა ტვინი შეჭამე რა, რა მაღლა ხარ? ერთ წამს, only one down hop. აი ამაზე უნდა დაჯიდეო და უნდა ჩახვიდეო და დაბლა, ანუ სწრაფად შეგიყვანსო რა. კურცელი იყოს. ო, ლავა აქ როგორ მაგარია. რა აუ, რა ხმა არის, ჯოკერი არის თუ ის არის, რა ქვია. აუ, ნახე აქ უნდა ახტე ბოლოში. მოდი, აი ბოლოში ახტე, კაი? ოპა, ჩანგლებია? ახ! ბოლოში უნდა ახტე. ვა, დაიმენა შემჭამა ტიპმა. დებილო. აუ, ბოლოს ჩექპოინტი სად ქონდა? აა, აგერ. ბოლოში უნდა ახტე. ესე? აი ბოლოს, ბოლოს. ახ! აუ, დებილო, მოკვდი. It's going to be fire. დედრელიც იცის მეგობრებო თამაში რობლოქსში? შეიძლება მაგაზე გადავიღო. აუ, დამარტყა. პირველად წავაგე ძმა. აქ უნდა გადახვიდე? წამ. აუ, ო, მე წავაგე ძმა. ერთ წუთს რა, გამო ერთ ჯერ მე გავაკეთებ, მერე შენ, ოკეი? თორე არ მომასვენებ. კიდე მოვკვდი. ნიკოლა, ერთ წუთს ჯერ მე გადავალ მეთქიო, ხო? ო, ერთი გადავედი. ოღო! მე უკვე გადავედი. ძალიან ახლოს უნდა მიხვიდე და არა, კიდე მოვ. რა! ნუბო! ნუბი ძმა რა გამიტრაკე საქმე რე? კიდე მოვკვდი რა არის? იცი რა არის? ნუბი რო ხარ აი ეგაა. ძალიან ადვილია ჯერ ეს ერთი და მაგის რა შენ ხარ ნუბი თორე ეს ძალიან ადვილობაა. ადვილია რა. ოპა, დავაი, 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 დავაი. წამე ხა რას გვიწერს? What? აუ მე ეხლა მე გეტყვი რა. პორტალში შედიო, დავაი. ეს პორტალი კი არა. ანუ ხედავო სადმე პორტალსო და შედიო მან და რავი რაღაცა მოხდება. ეს პორტალი კი არა ჟირაფია რომელიც აქ. რა ჟირაფი ძმა პორტალში ვართ. პორტალში კი არა, პორტალიდან გამოვედით ეხლა. გადმოდი აბა. მეგობრებო, თუ გინდათ Roblox-ზე გადავიღოთ ხოლმე ვიდეოები, მე და გელაჯანმა კომენტარებში დაწერეთ. ო. აი ეს წამოსწორდება რა. ო, რა ვაიმე? არა დავწვა! აი არა ცეცხლი მოგიკიდე. ძმა ეს რა ცეცხლი რაღაცა ზეთს უშვებს ესე მგონი. ზეთი. ზეთმა უნდა მოკლას. ზეთი ვერ მოკლას. აი კიდე დამწვა, სანამდე ამოდის. ზეთი როგორ მოკლას? ზეთი არა, ეგ მგონი ლავაა, ხო? რა ლავა ძმა რაღაცას უშვებს. მერე ეს თუ შეგეხება იწვები. დავიწვევი და. კი ნახე კიდე დავიწვი რა არის ეგეთი? აი 2 minutes later. აი ყველაზე მაგარი რა. ძმა, შენ რავი, გითამაშია. გელაჯანი. ყველაზე მაგარია. ძმა, რავი, შენ გითამაშია ბევრჯერ და მე ეხლა დავიწყე. აი აქ როგორ უნდა ახვიდე, ძმა, იბაგება თუ რა. განძო! ბანძი შენ რა კარგი გელაჯანი. შენ ბანძი კი არ ნუბი ხარ ძმა. ნუბი ხარ შენ ნუბი როგორ არის? ამოვედი ოხ შენი. ეხლა აქაც რო დამწვას იმედი. არა აქ ვეღარ ამოდის ძმა. ხო, მანდ ვეღარ ამოდის, მაგრამ შენ ვერ შენ თუ აი დაგვერხა. აუ რა დაგვერხა ნახე. ნახე, აი, აი. მე გადავედი. აუ. მე მაინც მაგარი ვარ ეხლა ნახე. აი, მალე შენ მაგარი არ ხარ, აი. შენ ჩავარდი, შენ უბო შენა. მე რო დაწერ. შენ უბო შენა. დაწერ კომენტარში რა შენ. რა თქმა უნდა ნიკოლა. დაწერეთ კომენტარებში. გელაჯანი. არა, გელაჯანი განძი ნიკოლა ბანძი. აი ესე უნდა დაწერეთ. განძი არა, შენც არის, რა ვიცი, მაგრამ განძი არა ისე კიდე ქვრივი. დაწერეთ არ დაგავიწყდეთ. და არც მთავარია გამოიწერეთ არხი. ნიკოლას არხი. გელაჯანს არა აქვს, მაგრამ შექმნის ალბათ მალე. შევქნი არა ის კიდე შენც უნდა ეგეც მეყოფ რა. კაი, რას გვეკითხება ეხა ეს? აუ, წამ პორტალში უნდა შე. This yellow fire this make run really fast. ანუ ამ ყვითელ პორტალში რო შეხვალო, ან კიდე დამიწერა. ანუ ყვითელ ცეცხლში რო შეხვალო, ავლი უფრო სწრაფადო. კი. ანუ ნამდვილად სწრაფ. ო! დაუნახტე, უნახტე. ხო, აი, ანუ ბავშვ გამიჭკდა ძმა. ბავშვ, აი ჩავარდი. ბავშვობაში ამას გადახმარს გაზვენდაღდი. კარაქი აპურებს. რა კარაქია? კარაქი. ჩავარდი ხო შენ ნუბო ვის ვინ არის აბა ეხა ნუბი. ნახე ძმა მე პირველივე ცდაზე გადავიარე და აბა აქ რა ხდება? დამელოდე. აუ შევნები. დამელოდე რა. კაი, გელოდ ჩექპოინტზე გელოდებ, კაროჩე. ჩექპოინტზე არა, ეხა ვერ დამელოდე. კაი, აბა რას გვეუბნება? ეხა ვერ დამელოდე. ერტა მაცა ვერ წავიკითხე. This blue fire, this make your jump higher. აუ გეხოტებ, გეხოტებ. ანუ ეს არის ლურჯი ცეცხლიო და აქ რო შეხვალო, ანუ შენ შეგიძლია ძალიან მაღლა ახტომაო. რა ვახთ აბა? დამელოდე. გელოდები ხო შენ. ნუბია ეხა ხა. აღიარეთ რომ არის ამა თამაში რა. არა, რატო? აი, ქარი უბერავს და მაგიტო. ქარი არა ისე კიდე ძმა, წვიმა. ხო, შეიძლება ქაწვიმის, მაგრამ ცა რატო არის ისა? წითელი. ნუბი არ უნდა იყოს. ცა რატო არის წითელი? იცი რატო? იმიტომ რომ შემოვიჭერე. და ტიპი ამბობს რომ იმდენჯერ მაქვს დახურულიო რომ რავიო. კარაქი აპურებზე რავი. აუ! აუ ტიპი კიდე წააგო ძმა. აუ, შენ იმაზე დავაი წამოვუყუროთ რა. შენ იმაზე თქვი რა, აი ის რო არის რა, იმაზე რო აგებდი, იცი რა ადვილი იყო ის რაღაცა შენ რო აგებდი. დავაი ვუყუროთ გელაჯანს. საიდან იწყებ? აგე დავაი. სად არის? აგე, აგე დავინახე და აუ! ნახე რა კიდე ჩავარდა ტიპი ჩემი. აუ! არა მიტყო. აუ, ძალიან გაიწერება ეხლა ეს ვიდეო რა. მართლა რა მაგარი ვარ ხო? აი ახლა ნუ ხუთ წუთს ხო წელავ. წელავ რა, ტყნარცი ხო არა. გაგასწარი, გაგასწარი. შენზე წინ ხო შენ? ეხლა აქ უნდა იხტუნაო და იმ ქვებზე უნდა ახვიდე. კი, წავიკითხე მითხრა ბუშტიანმა ტიპმა. ბუშტიანი ტიპი არა. და მაღლა ახტომა შეგიძლიაო, დავაი, ოპა, ოპა. არც ისე მაღლა ახტომა შეგიძლია. ეგრე მესავხტები ხო იცი ეს. და იქიდან კისრიდან თუ რაღაციდან უშვებს იმას თეთრ რაღაცას ხო? მე მგონი აქ უნდა ახვიდე ესე. ვახ, ჩავარდი ძმა, ახტომას ვერ არა, ნახე სად დამაბრუნა ჩემი. მე კიდე აქ ვარ. მოდი აქ მივიდივართ ახლა. აუ, ამის მერეა ჩემი საყვარელი მომენტი ვულკანში უნდა ჩავარდე. ვულკანში? ხო. აუ, კიდე ამერია ძმა. აუ, ბანძო. არა, ახტი. შენ ნუბო ძმა, იქ ერთ სათი რო ვერ გადმოდიოდი, ვიცი. ახტი. ვიცი, ხო, მოახტა ვიცი. ჭამი მეტი არაფერი იცი, შენზე მეტი ვიცი, ორიაზე იცი. აუ, რა ჩაცვა, გაჭამეთ ვიცი. ნახე არა ის დიალოგი. მდე. ოპა, ამოვედი. ე, ეს აი იყურები ძმა. დავაი მე აქაც გასწრაფებს, დავაი, წავიდა. აა, ვულკანში ჩავარდი, ვაიმე, ვაიმე, ბიჭოები. არა, აუ, წავაგეთ, ხო? წავაგეთ, არა ის კიდე. ოპა, მოვიგეთ. მოვიგეთ, არა ის კიდე ერთ წუთს გამომყევი. ნახე, მახინი ჯოკერი, აი იმას ვეძახი მახინი ჯოკერს, მაგრამ მეც, მამაჩემმა მასწავლა რომ მახინი ჯოკერი. Full house. ეხლა ნახე აქ უნდა იხტუნაო, აი მე არ უნდა შეეხო და ნელ-ნელა გასწრაფებს რა. უა, მოვიგეთ უკვე? არა, რა მოვიგეთ და ნელ-ნელა გასწრაფებს რა. აი აქ. აუ, მოვკვდი. აი აქ უნდა გადახვიდე და ნელ-ნელა გასწრაფებს. დავაი. მე გელოდები უკვე გადავიარე. ნახე კამერა როგორ შეიცვალა. აუ თან ვიწროვდება, ნახე კედლები. კედლები კი არ ვიწროვდება, რა ქვია. აა თუ ვიწროვდება. ხო. კი, ვიწროვდება. ო, სად არ მეცვლება ეს? არა, არა. აუ ბანძო. თან ნახე კამერა როგორ დაიძაბა. ანუ შეიცვალა რა. დაძაბული მომენტია, აი ბოლოს ძაბები რა, ხო ხდები. იძაბები, არა ის კიდე არ იძაბები, არა. მა, შენ იმდენჯერ გაქვს მოგებული, მე პირველად ვთამაშობ. არა, მოიცა, აგიხსნი, გასწრაფებ, კი არ იძაბები, გასწრაფებს რა. ხო, კადრში ჩანს ეგრე, ანუ კამერაში თორე ისე ჩვეულებრივად მიდიხარ. ეგრე ჩვეულებრივად მოდიხარ ხოლმე შენ. არა. მაგრამ მოდი ახლა კარებს ვეღარ ვაღებ მე. რა კარები უნდა გააღო კაცო. რანაირად კამერა როგორ მოიგევ შენ? იეი! ეხა ჰაფაგებს რა, არ უნდა შეეხო ეს ძალიან ადვილია. შენ უბო შენ ამას ეგრევე შეეხები. აი ეგრევე, კი, ეგრევე რომ გადავიარე. ეხა შენ შეეხო რა კაი იქნება. არა! აა, ვინ არის ნუბი ეხა თქვი? შენ რა თქმა უნდა. რატომ მივივალ ამ გზით? გზაც არ იცი? ვიწრო კაცი ხარ, ვიწრო. უახ, ჩემი აქ არ უნდა წამოსულიყავი. აქ უნდა წამოსულიყავი ზუსტად. კაი, საით ხარ აქეთ ხო? აუ, არა, არა, ეხა რას აკეთებ? კაი. იდლებს დამელოდე ძმა რა. არ გელოდები, არ გელოდები, გელოდები, არ ოჰო, ეს ის თამაში. თან ესენი ვარდება, უკან ვერ არ შეგიძლია. არა. უკან ვერ წახვალ რა. ხო, ეს რო წიწილდება, მე მგონი ნახე იშლება აქ ხო. არა, ეს რა არის? ნუბო, მე უკვე მოვიგე, იცი? დამელოდე. თან ნახე რა მაგარი ხმებია. აუ, ნუ იაღარ შემიძლია უკვე. ძმა, შენ 1000 ჯერ გაქვს მოგებული და 1000 ჯერ გითამაშია და მე პირველად არ ვთამაშობ. გელოჯანკი ქვია, სახელი ქვია და მას რატომ ეძახი? ე, ბოლოს თამაში გეზო? ვინც ბოლო ის გოგო. ე, მიდი ახლა მოკვდები რა, ნახო. ე. ვინც პირველი შიშველი. ე, ბიჭო. ვინც პირველი შიშველი. ვინც ბოლო. არა, ვინც პირველი შიშველი მეთქი. მოვიგე აბა რა. შიშველო შენ, შიშველო. ე, წესიერად ძმა, შენ უბო შენ. არა, მე ვფიქრობ, რომ შენ უბო შენა ვინც ბიჭო. პირველი შიშველი. აუ, ერთხელ პირველად ვითამაშე. აი აქამდე გავედი და აი აქ ვერ ვაკეთებ მთელი 3 საათი მოუნდებოდი აი ამას. აი ხა. შიშველო, შიშველო, ვერ ღირდა ო, წესიერად რა. შიშველს გეძახი, მოჭა. მოგვხდება. დავაი, აბა რას გვეუბნება? ჩა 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 აუ მე ნიკოლა. კაროჩე, ვერ მოვასწარე რა, ნოემ დამიწყო ყველაფერი. ოპა, ატრაქციონზე ვდაწყდით. დავაი, მწვანე აინთო. ესე ჩემი ჩემი აუ, სად ავდივარ ძმა, ესე ეს წინამძღოლები რა ვარ უარესი. უარესი. ოპა. მოიცა, მოიცა. ოპა, რახე რას რა ასწორებს? ე, გზა აღარ არის, ძმა, მოვიკლი. აა, არის გზა. ძმა, გზას აა, მოვიგე? ე. ოპა. მოვიგე. აბა აქ რას გვეუბნებიან? O Z ვერ გავიგე, კაროჩე, არ გვინდა. მოვიგეთ, ნიკოლა, მოვიგეთ. ე, აქ კიდევ პარკურია, წამო. არა, არა, ეს არაა პარკური. აუ, სად მე არ მოვდივარ. მე რა ვქნა მერე? არა, არა, მოვიგეთ, სიო. ვა, აქ რა უნდა ვქნა ერთ? მოვიგეთ. აუ, არა, ეს ის ამბავს. ტელეპორტი აქვს, წამო აბა. აგე ისანი მიჩვენებს რომ შედიო, წამო აბა. ტელეპორტში შეხვა სხვა თამაშს წაგიყვანს. ნახე, სხვა თამაშს შეხვედი ეხლა. სხვა ობიში შევხედი. აბა ვნახოთ რა თამაშია. ობიში, სხვა ობიში შევხედი ახლა შენ. კაი. ეწამ. და მოდი ამ მეგობრებო დაგემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩემი არხი. დალაიქეთ ვიდეო. დღეიდან შიშველი დავუძახით ამას, რომ იცოდეთ. ჩუმად გლაჯან. და რავი, შეიძლება Roblox-ზე გადავიღო ხოლმე რა. არ დაგავიწყდეთ. ნიკოლა ბანძი, ნოე განძი. ნოე? ნახე იმენა სახელს იქმნს ხოლმე რა, გელაჯან. თავიდან. აბა, ნახვამდის.